Telekompanija Maestros დამფუძნებლების სპეციალური მიმართვა მედია საშუალებებს არასამთავრობო ორგანიზაციებს საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო დამკვირვებლებს. 2012 წლის 11 ივლისს სასამართლომ ზეპირი მოსმენის გარეშე დაარტყმოყოფილა მთავარი პროკურატურის მოთხოვნა Maestros მიერ შემოტანილი ანტენების დაყადაღების შესახებ. Telekompanija Maestro აცხადებს, რომ არის დამოუკიდებელი კერძო კომპანია, რომლის ერთადერთი ინტერესი განვითარება და აუდიტორიის დაზრდა. Სატელიტური თეფშების მონტაჟის გადაწყვეტილებას ტელეკომპანიის ბიზნეს დირექტორმა და ხელმძღვანელობა მიიჩნევს, რომ მისი შეფერხებით მთავარი პროკურატურა და სასამართლო ხელს უშლის Maestros, როგორც თავისუფალი მედია საშუალების ზრდა განვითარებას და შესაბამისად საზრდოების უფლებას ზღუდავს მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია, რაც არჩევნებამდე 2 თვით ადრე განსაკუთრებით მნიშვნელოვან პრობლემად გვესახება. აღნიშნულია მიმართვაში.